გერმანული იაკ ტერიერი, ან უბრალოდ გერმანული ტერიერი. იგი გამოიყვანეს როგორც ორაში მონადირე ძაღლი 1920-იან წლებში. იაკ ტერიერის წინაპრებად ფოქს ტერიერი და შოტლანდიური ტერიერები გვევლინებიან. ტანი პატარა, მაგრამ შეუპოვარი, მამაც საკუთარ თავში დარწმუნებული და დაუღალავია. ასევე ძალიან ჭკვიანები არიან და აქტიურად იყენებენ როგორც სანადიროდ, ასევე სამძებრო სამუშაოებში. მისი შეხედულებით ნუ მოტყუდები, ძნელი გასაცნელია და მტკიცენების ყოფა სჭირდება. ძნელია მისი სახლში გაჩერება და სახლის ძაღლად ქცევა. ადვილად ეგუება ქალაქის პირობებს. არსებობს უხეშბეწვიანი და ასევე გრუბეწვიანი იაკ ტერიერი. მათ შორის მხოლოდ ვიზუალური სხვაობაა. უხეში მოპყრობით მასთან ვერაფერს გახდებით. გახსოვდეთ, რომ ის ტერიერია და სჭირდება ენერგიის სწორი ხარჯვა, რათა უაზრო აგრესია თავიდან ავირიდოთ. ასე რომ თუ თქვენ ნადირობა არ გიყვარდა, არც აქტიური ცხოვრებით არ ცხოვრობთ, მაშინ ჯობია იაკ ტერიერს არ გაეკაროთ.